საზოგადოების ყურადღების მიღმა და იმ ადამიანების სუბიექტური დამოკიდებულება გამომეხატა ამ თემასთან დაკავშირებით, იმდა რომ ვთქვა რომ დღეს ჩვენი სტუმრები ძანდებით. მისამნებისათვის ქალბატონ სტუმრების წარმომადგენელი, მე გახლავართ საქართველოს ფსიქოლოგიაცები, რომელიც მონაწილეობდა ფიზიკური ჯანმრთელობის სფეროში, როგორც სხვადასხვა რაღაც გააკეთეს, თუნდაც 10-15 ასული მოგიყვება კონკრეტული ფიზიკური ჯანმრთელობის სფეროში. დიდი მადლობა მეც აღარ გავარჩე და ქალბატონ მანანაშვილს რომ ეკლესია. ნევროზები ხდება ხშირად, ნევროზებს ეძებს ამას. გარდა ამისა სიბეა ადამიანი, რომელსაც სამსახურისთვის მომზადება, ოჯახის დიდრა, აი როგორც სომატურ დაავადებებს ერთადერთი რაც ახლა ხდება ამ სახელმწიფო დაწესებულებას გულისხმობ არის პაციენტს მეტნაკლებად დიაგნოსტიკამენ და წამლებს აძლევენ, მაგრამ ეს არის აი 40-50% იმ დახმარების, რაც აუცილებლად ჭირდება ფსიქიურად დაავადებულ, ფსიქიკური აშთების მქონე ადამიანს. ამ ადამიანს სოციალური უნარები უქვეითდება დაავადების შედეგად. ეს რას ნიშნავს? იცით, თქვა ადამიანს არ შეუძლია შევიდეს მაღაზიაში და თავისთვის პური იყიდოს, არ იცის როგორ გააკეთოს, არ იცის სწორად როგორ დაელაპარაკოს თუნდაც ოჯახის წევრს, რომ მისი აღიზიანება ან აგრესია არ გამოიწვიოს. ავიწყდება დაავადება სპეციფიური და ეს რომ ადამიანს ხელახლა დაასწავლა, ამისთვის უნდა გაუკეთო ეს ეგრეთ წოდებული რეაბილიტაციური სერვისი, სადაც მოხდება ამ უნარების ისევ აღდგენა. ძალიან ხშირად ხოლმე ჩვენ არც საუბრობთ ხმამაღლა ამ თემასთან დაკავშირებით, პრობლემა რთულდება. ქვეყანა არ არის მარტო პოლიტიკა, ქვეყანა არის ის სოციალური ჯგუფები, რომლებიც ამ ქვეყანაში ცხოვრობენ. ერთ-ერთი ძალიან რთული პათოლოგია გახლავთ სწორედ ფსიქიკური პრობლემები და როგორ იცვლება ჩვენი მორაგბეები და ზოგადად ახალგაზრდების მენტალობაში, როგორ იცვლება ხდება ამ ცენტრთან ურთიერთობაში, თავიდან დაბნეულობაში, შიშით ზოგი რთული ბავშვია და დროთა განმავლობაში როგორ ნახულობენ საერთო ენას და როგორ ნახულობენ იმას, რა უხარია ვთქვათ მაიკოს ასპინძაში, რომელიც ძალიან ძიმია, რა უხარია ნინოს, რაზე ტირის რითი შეიძლება გაართონ და გულისამაჩუყებელია, როცა ეს უშველებელი ბიჭები ზიან ამათთან და რაღაცით ართობენ.